საახალწლო ნობათი თუშეთის მოსახლეობას. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერთფრენმა წელს ბოლო ავიარეისი შეასრულა თუშეთის მიმართულებით. კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულმა გიორგი ალადაშვილმა და ახმეტის მუნიციპალიტეტის მერმა ალექსი ფიცხელაურმა მუდმივად მაცხოვრებელ მოსახლეობას შობა ახალი წელი მიულოცეს და საახალწლო ნობათები გადასცეს. ტრადიციისამებრ თუშეთში მოზამთრე ოჯახებს ჩამოუტანეთ პირველადი მოხმარების ნივთები და საახალწლო ნობათები. მინდა თუშეთიდან კახეთის რეგიონს და სრულიად საქართველოს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერთფრენით შევასრულეთ ფრენა თუშეთის მიმართულებით ჩვენი მოზამთრეებისთვის ამოვიტანეთ მისალოცი ნობათები საახალწლოდ და აქედან მინდა რომ ახმეტის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს, ადგილობრივებს და მთელ საქართველოს მიულოცო დამდეგი ახალი წელი და შობა. ახალი წლები იქნება თუ გაზაფხულობით აღდგომის დღეები, არასოდეს რო იტყვიან არ გვტოვებენ მოულოცავად და ნობათის მოტანის გარეშე. მთლიანად საქართველოს დღევანდელ მოსახლეობას ვულოცავ თუშეთიდან ევროპაში ყველაზე მაღალი წერტილიდან დამდეგ შობასა და დამდეგ ახალ წელს.